მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT Channel-ი. დღეს გთავაზობთ მეოთხე ნაწილს ამანათის შესახებ, რომელიც გამოვიწერე გერბესტიდან. ხოლო ეს ამანათი, ეს ნივთი არის დანა. მოდით ეს გადავდოთ. პირველ რიგში, ნუ ესე ვიზუალურად დავათვალიეროთ, როგორ გამოიყურება, აი რო რა ფირმისაა, მაგალითად ესეც ნახოთ. ზუსტად არ ვიცი რა იანი თუ რაღაც მსგავსია წერია. ნუ შეფუთვაში ესეა, როგორც ხედავთ, ესეთი ფორმით მოდის, ანუ არანაირ პარკში არაფერში არ არის. რაც შეეხება სიგრძეზე შეგიძლიათ იმსჯელოთ, სადღაც 20 სანტიმეტრი მაინც იქნება, ანუ დაახლოებით. აქვს ასევე მოყვება ქამარზე სამაგრებელი. ეს ჩემის აზრით პლუსია, რადგან ზოგიერთი გაჯეტს, რომელსაც ლიპოჩკა, ეგრეთ წოდებული ლიპოჩკა მოყვება, ან რაღაც მსგავსი კონსტრუქცია, ნუ ან ირღვევა, ან ფუჭდება ძალიან მალე. ნუ შეგვიძლია მოდით ახლო კადრებით დავათვალიეროთ. აი ესე გამოიყურება ეს დანა შეფუთვით, როგორც ხედავთ. აი ესეთი მასალისგანაა, შეგიძლიათ შეხედოთ დამზადების ხარისხსაც მიაქციოთ ყურადღება. ნუ მოდით დავბრუნდეთ. რაც შეეხება ამოვიღოთ თვითონ დანა. აი როგორც ხედავთ, ეგრეთ წოდებული ლიპოჩკათი იკვრება ეს დანა, რათა არ ამოვარდეს. ანუ ამაზე მეც ვერაფერს ვერ ვიტყვი, ნუ დროებით გადავდოთ. რაც შეეხება დანას, აი ესე გამოიყურება ეს დანა. არის მთლიანად არის მეტალის, არანაირი სახელური არა აქვს, როგორც ხედავთ. აი მთლიანად არის მეტალი, როგორც ხედავთ. არის, არა აქვს ამ ადგილებში ხელში კარგად ჯდება. რაც შეეხება რამდენად ბასრია, ნუ ეს წინა ვიდეოში თუ ნახეთ, აი ეს ბარათის, ეს მოტეჯე ბარათის ქაღალდი გავჭრათ, ნუ მოდით ვნახოთ. ნუ არა უშავს. ნუ შეგვიძლია ამის გალესვა, როგორც ხედავთ, არაფერი არ გვიშლის ხელს, მაგრამ ნუ შეგვიძლია ყოველდღიურად თუ მსგავსი ნივთი გჭირდებათ, გამოიყენოთ, თუ იყენებთ, რა თქმა უნდა, მსგავს ნივთს, გამოგადგებათ, საკმაოდ პატარა, კომფორტულია, არ შეგიშლით ხელს ქამარზე დამაგრების შემდეგ. ნუ როგორც ხედავთ, ბასრი, ნუ არც თუ ისე ძალიან ბასრია, მაგრამ თქვენ თვითონ იმსჯელეთ, გალესვა შეიძლება. ნუ ფიზიკურად ესე გამოიყურება თვითონ ახლოდან. ნუ მასალა სავარაუდოდ სრული რკინის მასალა ან რაღაც შენადნობი, არ არის ძალიან მსუბუქი, ნუ როგორც ალუმინის ნივთები, არ არის ნამდვილად ალუმინივით მსუბუქი, ნუ ეტყობა ეს სიმძიმეზე, ნუ აი ლოგო აქვს როგორც ხედავთ. ნუ ჩასადებიც საკმაოდ ხარისხიანია, ნუ ეს თუ პარკის გარეშე ჩავდებთ, აი ესე გამოჩნდება. აი მე მგონი ძალიან კომფორტულია. სურვილის შემთხვევაში შეიძინეთ. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. არ დაგავიწყდეთ შემდეგი სერიების ნახვა ამ ამანათისგან აუცილებლად მულები იქნება აღწერაში. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. კარგად ბრძანდაგოდოთ..